ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის მესამე ტურში წარმატების მოსაპოვებლად მეშვიდე საჯარო სკოლიდან 11 უფროს კლასელი იბრძოლებს. იმის მიუხედავად, რომ მეორე ეტაპის ბარიერი 36-მა მონაწილემ დაძლია, რეიტინგული სიის სათავეში სწორედ ზემოთ ხსენებული რაოდენობა მოხვდა. ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებში ჩვენმა მოსწავლეებმა აქტიური მონაწილეობა მიიღეს. პირველ ტურში დარეგისტრირებული იყო დაახლოებით 200-მდე მოსწავლე, აქედან ბარიერი გადალახა 130-მა. შემდგომ ტურში მოიპოვა უფლება დაახლოებით 56-მა მოსწავლემ რეიტინგის მიხედვით და ამ 56 მოსწავლიდან 36-მა მოსწავლემ გადალახა მეორე ტურის ბარიერი. ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის პრინციპი ასეთია, რეიტინგულ სიაში უნდა მოხვდეს მოსწავლე აუცილებლად, მიუხედავად იმისა, გადალახა თუ არა მან ბარიერი, რეიტინგული სიის მიხედვით აუცილებლად უნდა მოხვდეს იმ ქულაში და ასეთი უკვე ჩვენ გვყავს გამოვლენილი 11 მოსწავლე, რომლებსაც უკვე უფლება აქვთ განაგრძონ ოლიმპიადაში მონაწილეობა უკვე მესამე ეტაპზე. თითოეულ მათგანს წარმატებას ვუსურვებ. ლევან მაღლაკელიძე, გიორგი გუგაშაშვილი, თინათინ ჭაჭიაშვილი, მე-12 კლასელების ესამეული ბიოლოგიაში რეიტინგული სიის პირველ ათეულშია მთელი ქვეყნის მასშტაბით და სწორედ ისინი დაიცავენ აღნიშნულ სასწავლო დისციპლინაში მესამე ტურში მეშვიდე საჯარო სკოლის პრესტიჟს. ჩემი წარმატების მიზეზი ალბათ ჩემი მუშაობა და სკოლისა და მასწავლებლების მხარდაჭერა და მინდა ამისთვის მადლობა გადავუხადო შესაბამისი საგნის მასწავლებლებს და მთლიანად სკოლას. ბიოლოგიის გარდა ლევან მაღლაკელიძე ასევე გერმანული ენის ოლიმპიადის დასკვნით ტურშიც მიიღებს მონაწილეობას. აღსანიშნავია, რომ ხსენებულ უცხო ენაში მეშვიდე სკოლის ორი მოსწავლე ნიკოლოზ კახნიაშვილი და გიორგი გუგაშაშვილი რეიტინგული სიის პირველ ათეულში არიან. მეორე ტურში გერმანულ ენასა და ლიტერატურაში გადავიდა 12 მოსწავლე. 12-დან მესამე ტურში გადავიდა 7 მოსწავლე. აქედან 2 მოსწავლე არის საქართველოს მასშტაბით ათეულში მე-9 ადგილზე. პირველ რიგში ალბათ ეს არის მასწავლებლების დამსახურება, რომლებმაც მართლა დიდი შრომა ჩადეს იმისათვის, რომ ჩვენ წარმატებით გაგვევლო ოლიმპიადის როგორც პირველი, ასევე მეორე ტური და მოგვეცა შესაძლებლობა, რომ მესამე ტურში გადავიდეთ. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოს მასშტაბით საუკეთესო 58 ეულში მოხვდით. რა თქმა უნდა, ეს ბავშვებზედაც იყო დამოკიდებული მათ შრომის უნარიანობაზე, მონდომებაზე და იმ დასახულ მიზანზე, რომელმაც ჩვენ ამ წარმატებისკენ მიგვიყვანა. ამ ოლიმპიადაში გერმანულში გადავედი მესამე ტურში და მოხვდი გარკვეულ რაოდენობაში, სადაც არჩევენ ბავშვებს და ვფიქრობ, რომ ეს იყო უფრო ცოდნის შრომის და ასე ვთქვათ, მასწავლებლის დამსახურებაც. სკოლაში ამბობენ, რომ ოლიმპიადის მონაწილეებს გაცილებით ღრმა ცოდნა მოეთხოვებათ, ვიდრე ეს თუნდაც საატესტატო გამოცდებზე ან ნებისმიერი მათთვის განკუთვნილ კონკურსია გათვალისწინებული. საამესოდ კი მზადებას ისინი სასწავლო წლის განახლებისთანავე იწყებენ. სწორედ პედაგოგებისა და მოსწავლეების კოორდინირებულ მუშაობას მიიჩნევენ სკოლაში წარმატების მთავარ ფორმულად. ოლიმპიადა ეს ცალკე სფეროა, განსხვავდება ეროვნული გამოცდებისაგან. ეს უფრო ღრმა ცოდნას მოითხოვს. ჩვენ არა მარტო სკოლის წიგნებით ვმუშაობთ. ჩვენ ბიბლიოთეკაში გვაქვს სახელმძღვანელოები, ალტერნატიული სახელმძღვანელოები და სისტემატურად ვამუშავებთ ლიტერატურას, ისეთებს, რაც არ არის ეროვნული ოლიმპიადა. ეროვნულ გამოცდებზე. უფრო რთული პროგრამაა. აღსანიშნავია, რომ რესპუბლიკური საგნობრივი ოლიმპიადა 3 ეტაპად ტარდება. პირველი ტური სკოლებში იმართება, მეორე მუნიციპალიტეტში საგამოცდო ცენტრის მიერ შერჩეულ ერთ-ერთ სკოლაში. მესამე ეტაპის მონაწილეებს კი დედაქალაქი მასპინძლობს. უფროს კლასელთა ნამუშევრების შეფასებას ეროვნული გამოცდების ცენტრი ახდენს.